ოპო, დღესა დღეა 15 სექტემბერი. წესი დღეს უნდა დაიწყო სკოლა, მაგრამ გილოცავთ, კვირა დღე არის, ამიტომ სხვა დაიწყება სკოლა. ვინც ოდით? ვინც ოდით რა ლაიქით? ფოტო ვიფიქრე, ნუბო. ესეთი ამბები. ესეთი ამბებია ბავშვები ხარ, სკოლაში მიდი. მე ვიმიყურებს სკოლის მასწავლებელი ვიყურებ. ხოდა, გადავწყვიტე რომ სკოლის თემატიკაზე მე მომეძებნა ეს თამაში, ვიპოვია ეს თამაში Roblox-ში, რომელსაც ქვია სკოლაში ჩხუბი. რაც არ შეიძლება. შეიძლება ხოლო თამაში. ამიტომ თვითამაშოთ. აი ისე. სკოლაში რაღაც კამათი მოგივიდათ? იმის მაგივრად სკოლაში ჩხუბთ ეუბნები. წამოდი Roblox-ში. არ ვიცი როგორ ჩაიბი შემდეგ, მაგრამ სკოლაში ჩხუბი არ შეიძლება. არცეთაში არის საუბრით რა. არა ჩხუბს. წავიდა, კაცი იქნები თუ ქალი იქნები? კაცი ვარ და რა ვიცი. კაცი იქნება. ავტო ვნაირეთ. წავიდა, პირველი დღის ბონუსი, მეორე დღის, მესამე დღის და პირველი დღის ვერიღებ. აზიო რა ხდება? ჩხუბო მე ნუ კვე, ჯერ ხე შემოვიდი, უკვე ჩხუბია? წავიდა. შენ თუ პოშე, შენ შენ მითხარი ეგა? რატო მითხარი? ჩემი კაი გამატარია. ერთზე ხოპა, მოდიაქ. ჩემი კაი. შენ ამბობდი ხო? აუ დაგინახი. შენ უთხარ იმას ეგა. ჩემი კაი. ფლეშ რა ხდება? თუ არ ფლეშ არ არის, ფლეშ გავს არა და ტელეფონ შევიდეთ. სურათი ხო გადავიღო. ესე არის. You are not allowed to recommend which is ha? Record. გაგიღებ ძმა. გაგიშვება. შეიძლება დაგიღეთ. დავით უკან. ფული შევნა. ესე რა, ფულის გაგზავნა, არავის მიხსენ ფულს. აა, შემიძლია ფული მიცე, რომ არ მცემოს? აი, თული. ეგეთი რაღაცა რა იყოს. აა, ხო, შენ ფული ამცემო რა. ეს ადმიდიხარ ძმაო, შენზე ყურე გრაგი თქვი შემდე, ხა? ოპა, ოპა. სუსტებს ვურტყავთ, წავიდა სუსტები მცემოთ, ეც გეო. აბორო, ვინ არის სუსტი? შემდეგი სუსტი ვინ არის? ეი, შემდეგ მე არ ვასუსტი, მე ძლიერი ვარ. აბაი, გარე სუსტი მოდი მცემო სუსტი. სუსტა მოდი აქა. შენ აი ეს თავჟარტყმარი თუ რას ვაკეთებ? ჩი რაღაც სხვა ამბოში, მგონი სხვა თამაში შევედი. რა ხდება? სად არის? მოდიო. მე გავხტები თქო და უცე სხვა ამბავ. სუსტი ვინ არის? აა, სუსტი რომელია? ოპა, შენ ახა სუსტი, და ხელს არ დაგადებ რა პრობლემა. მე არის სუსტი. მე არ აი სუსტი, სუსტი, ჩემო სუსტი. აუ, ჩემი, სუსტი ის არის. ეს არის სუსტი მოდია. არა. საკში უკვე შემარტყ. აი თავჟარტყვა. ოშკიო. ოპ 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 არელოდი ხო? არელოდი ხო მაგამბებს? ეი ძმა სუსტებს ის ასშვიბი. ე სუსტი არ ვარ. არა სუსტი ვარ ხო ეხა დავინახე. აი. იცო გადაგიღებ. გადაგიღებ იცოდი. აუ მიჩემი. TikTok-ზე დაგდო. გინე TikTok-ზე დაგდო ძმა. ოპ ოპ ოშიო. აი ეხა ლაივში ვარ. აი ეს პიროვნება ჩემი კაი ვერ შევშინე TikTok-ის დადებით ასე ხარ? რატომ იდოთ ვერ შევძელ ეგამბავ? სერვისებში რა გვაქვს? ეს რა არის? ფულ აა ვсё სერვისებში გადასულა ამბავ. ფარტი ა შემიძლია ჩემი ჯგუფი შექმნა რომელთან ერთ თოცემო? კალანი 34 მკვლობა აქვს, ვინ ახარ? ჩემი კაი ინვენტორი? ოპა. Unlock. ა VIP უნდა. Unlock. ესა. Group only. რობუხები უნდა. აჰა, 5000 კილი. ყოველს დაბლა, ყოველს უსტი თუ რა ხდება? ხო, აი უფასო. Sleep boxer. რამდენი კილი მაქვს? 2. 2 კილი. კაი, ეს რა? ოპა. ოპა. გამ. ამ ეს აგიჯება. პოტია. ნუ პოჩო. ოპა. ოპა. ჩემ. სპეიში დაცილებაა თუ როგორ იცილებ? შენ. აა, შენ არა, შენ არა, ჩემს კი ხარ შენ. ეე, სკამი დაწი ძმა. ეე, ჩემი. ოახ, საკეთი გამარტყა სკამი. სკამი ვიცის რა, ბიჭო? შენ უბო, მოდიე ბახს სკამის გარეშე შეგიძლია. სკამის გარეშე რა შეგიძლია თქო? შენ გე ვახ, ჩემი კაი. არ მცებოთ რა. ტიკტოკზე დაგდებ, ტიკტოკზე.
Ben Skambi'ye Mesut oğlu. Şimdi Skambi Rekor Mesut oğlu. Makine söylüyor. Sürüyor. Böyle. Hayır Skambi, Skambi. Rekor abi koy Skambi. Ooo. O diyaka. O diyak. Geç şuraya. Çık. Ay gırı. Ah. Lan Mesut oğlu. Ne yapıyorsun bunlar? Şenu başı. Şen Mesut oğlu. Ha? Takin ahi. Takin ahi. Şen oğlu. Ha? Mikael gama settingi tutorial'ı mıydı? Rogor uçukba magret ram. Esigi lefti kliki tutkau. Konsoli gashi mıydı? Açılı var rogor yari. Spacey da uyaz dey. Aa hop. Hoppa. Hoppa. Oo ikha da umu gamez. Au ida. Ham bidi. Ha. Hoppa. Hop. Hop. Oo are lodi ho. Are lodi ho. Açılı var rome çodine boda. Oo. Kay bodish. Ойча. Spacebar to VST. Ойча, როგორ დაიწყო ვერ ვიცილებ, აბა. აჰა, აჰა. აჰა, წინ გადახო უკან განვახ. დავიდე. ხა, ძმა. ხდება? აი მე. ეს რა არის? ეი, ფეხი შაზილა, როგორ აკეთე? ფეხი შაზილა, როგორ არის? Tutorial-ი შეიძლება არის? აი, როგორ? ეფი. აუ, მე მეკონა უბრალოდ იზავდა, თუ მე ვსნა ბაჭირო. გთი რა არის? აუ, დაითრიგა დააგდეც არის. Slumi da boom opa let's go op shenupo oh shit aradge winki uniber shegizli adgoma kamtisha mali mali tamutiki tamutiki erti tartqmit kamtisha basti tawi erti tsil tarte da utsxe chubi da mains kamtisha ha hajma hajma opa yuk Srakeni, sad ceni ero ik sheizleba. Aha, skami, skami datsie, bicha. Ma mindoma, ragats bidurebebi. Sad midi khar? O, shen khvardagi. Wah! Amas gavartqi shemtkhovit. Ha. Ha, ukina. Opa. Areloti kho, areloti kho shen uposhin. Areloti kho. Wah, tseme, tseme, tseme. Odiyaka. Odiyaka. Odi. Ha. Ну, дайчили, да? А вот дайчили, да, сначала, да? Вен там бичи, ну, брат, именно там еще 9 миллиарде. Мы их хелу и дайчили, я на их это хтебе, я саули, би, брат. Туториа, да, мы киди арис. Узде, все, таория, я сацили, да, опа, макрша, шиха, шен, ну, боже. Вен там бичи, гаутише. А, если рано, я хоть снять, шейли, без гатиша. აი ნუ ტოს შევიდეთ. მე არ ვიყავი ძმა. კაკი რაი არა იმან. არა, მიმე შეგიშალე. მე არ ვიყავი, მე ვიყავი. ოპა. გეკონა მე არ ვიყავი, მაგრამ მე ვიყავი. შემიკა. ოდიაკ. ოდიოკ, ჩო. ისა, ისა შე. მე. ვახ. кай ხოდის. ინუტერი სადამა კუბიტურიბა ინუტერი. ეგ დაუნსი მინდა. შაში level 5. ოპა, ისა შემოარტყსა. გაბან. აი ეს ჯობია რაც მა. ოპ. ჰა. შკუ. რაც მაქვს ჯობი. აი ეს მინე სტაილი. ეს დავაყენო, გონი ძველიაც ქონდა ეს ჯობია. პრიორიტეტი. შენ უბოში. ა გოგოს ხელია, ბოჭი. გოგოს ხელი. ო. უკაცო, უკაცო, კონი ძონდები. ოპა. არი ლოტი ხო? ა. მიკა. რა ვაკეთო? რამდენი ქილი მაქვს? 4 ქილი, 1 ქილი მინდა, ხო და ისე. თუ რამდენი ქილი უნდა? 15 ქილი უნდა, მეთქი 5 ქილი უნდა. ხო და всё, ვიშოვი რაღაც ახალოს, მაგრამ არანაირად. კლანები მჭირდება, კლანში ისო არის TV ის. კლანში აუ ეს რა კლანია? ვახ. ჰა, ჰა, ჩვენ. ოი. აი. გამთიშეს? ა, ცოცხალი ვარ. ოპა. ხო, ჩვენ. ო, ო, დილდი. Ora lo dijo, ay mi. Kamishole bus khuleba ambavi. Hop. Ha ha ha. Ho. Ach.
სანამ მიხდო აი სუდის ვატო აგდივარ ყველა მე დის ატო მაგდებთ რა გიშიძლებ ეგეთი რაღაცეები სპინი გოქ აუ აკამდეს ატ ნოლი ნოლი სპინი რატო ატო ნოლი სპინი ფული რაში მჭირდება ვერ დაუმოღავე ინვენტორიში ყველაფერი ის არის ოკეი ქილების მიხედვით არის და ويპონს აა ის დოლარები ის ინეკონა მე მოხედი მეკონა ამდე ფული მაქვს ნული ჩემია ნული მაქვს ფული ვიყიდე ფული ფული მინდა ფული მინდა აი შობი ოკეი ქეში ქეში რაღის ძიმა აურა ამბავია ეჰი იშიში სამბავი გაუმარჯოს ოპა ხა ხა ვა ვინ ახარი შე ვიპი არის და ფულიონი არის ხაუ ჩემი ვიპი არის და ვერაფერი ვერ ვუქენი თუ ავკეს წანე დრო არის ვერაფერს შვები ყველა მიმცემს არი გამოვა ეგ საქმე ოპა ჩემი ძველი სტრატეგია სუსტები ვცემოთ ეს გაო პლუს 1 კილი ხოლგარი კი სუსტები ვცემა სუსტები ვცემა ოპა აი შენ სუსტაო სუსტო რა გიგონა სუსტო რა გიგონა აჰ მე როგორ აღმოჩდი ამათ შორის სუსტურ ტყავდი აი ისინი ერთად არიან და ორი ერთზე იყვნენ ორიზე მაგრები ხარ აა ესე იგი აა ძმა უგე შენ ნუბოში აუ ჩემ. დამი. ნიარ ვიყავი სხვა იყო ჩემები მაისურია ციობრო ძმო. არე. ოო გრგინო შენ უბეში. ოშა უდგი ხარ რა გიქნა. უდგიო. ფუკე შენ. არე. და ნიამ ხაცნუ ვიფი. ჩ. არ გაიგონა ხო. ფუკე. ნუ ох чим ფუშ ოპა იგორი აი ხახას დავინახე დიახ აი აქ არიან ოპ ოპ ში ეს ვინა ეს თივაცა თუ რამოდენიმე ა ის ნიგა ნაგავინა გვის უნომია აჰა ძმა ჰა ჰა სკამია გაგკეთა თავში ბიჭი აი სკამ აი სკამ ა შენ ის არ ხარ ოდიო შენობა მახსოვ ხარ მახსოვ ხარ ოდიო შენ მოგიშალა ხო მაგან აუ მოგას ნახი რა უქნა ერთი ვიეს ერთი კი არა ძმა ხუთი კაცი ვიქნები ხა ცოტა ხანში დარეკილია შენობა ის რა ქნა ე ის რა გააკეთა დავაი, დავაი, დავდგეთ ძმა. დავაი, დავდგეთ. ამანდე, ამანდე, ამან გორი ორზე, მოდი დავდგეთ. მოდი, მოდი დავდგეთ, აბარეში გამკეთებელი ხარ. ოპა. რაკენი. რაკენი. აშკეთე. როგორ შები? გაიქნებით? ბამ. ბამ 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 ბამ. ოპა, მოვიგე? მოვიგე, თუ დავაგე. დავაგე. თუ მოვიგე, არ ვიცი. რომელი შენ ხარ, ხო? მოდი ძმა. მოვიტი. ე. ჩემი კაი, აი სიცის. ერთერთო ყვირის და მე. აუ, როგორც ხვდი, გაიქნა დაარტყა უფრო მეტი ხდება რა. აი, მუნდა რაღაცა არის. ხოდა შეიძლება გაიქნა დალაიქოთ პიდა უფრო მეტი დალაიქდება ალბათ. სადით აბა? აი ეს უცებ დალაიქდა. მაუსი ხო გაქვს? უცებ და ანტიტი აი ეს მეკლიკეთა თუ ორი შეიძლება მოიმოთ. სადით. ხოდა შეხვდები ჩვენ გვიდეებში, ნახვამდის.